Rashedeks gamoiqebs sabanko sektoristvis mogebis gadasakhadis 15-dan 20%-amde mateba. Bankebi ver amboben ra moxteba mtavrobis initsiativis damtkitsebis shemtkhovashi. Bundovania ra forma ekneba Gharibashvilis mier daanonsebul gadazgvedilebas. Khelisuflebis initsiativam shesazula gazardos tsnekhi mosakhleobaze. Ar aris gamoritskhuli gadasakhadis matebis shedegad bankebma sesxebi khalkhs gauzviros. Amastan spetsialistebis azrit sagadasakhado kanomdeblobis aseti formit tsvlileba uarqopitat aisakheba investorebis ganqobaze. Unda shevkhedot ra efekti ekna. Realurad unda shevkhedot. Mogebis gadasakhadis 5%-it gazirdastan dakavshirebit premier-ministris ganxadebam sabanko sektori gaurkvelobashi chaagdo. Cher aravin itsis ra gavlenas ikoniebs es gadatsqoteleba kveqnis ert-ert qolaze ganvitarebul da tsarmatebul sektorze. Sabanko assotsiatsiashi datula akhla daiqes. Tuki prognozi negativuri aghmochnda, kpirdebian rom amaze khmamagla isaubreben. Is zrdis gadasakhats bankistvis. Sansiam on ratkomunda is araris, magram efektze cher nadrevia საუბარი თუ ამას ექნება საკმაოდ მტკივნეული შედეგი მათ შორის ეკონომიკაზეც უნდა ვნახოთ თუ თქვათ კიდევაც ამ შეფასებებს აუცილებლად მოგაწვდით არ გეგონოთ რომ მაშინ ვითვლით რეალურად რაზე ვსაუბრობთ Irakli Gharibashvilis განცხადებაში პოპულიზმს ხედავს მესამე სექტორი ამ პოპულიზმის შედეგად კი მოქალაქეებს შესაძლოა გაძურებული სესხები შერჩეთხელთ ნახევარმთავრობა დღეს ბიზნეს ივანიშვილის ბანკის ყოფილი თანამშრომლებით არის და დაკომპლექტებული და ძალიან კარგად იციან მათ რა ხდება ზოგადად სექტორში ეს ცვლილება ბანკებს ვერანაირად დიდად ვერ დააზარალებს საბოლოო ჯამში ისევ დაზარალდებიან მომხმარებლები რადგან შესაძლებელია ამას მოხდეს საპროცენტო განაკვეთების ზრდა ეს რაღაცა პოზა რომ ძალიან ნერვიულობენ თითქოს იმაზე რომ ბანკებს მაღალი მოგება აქვს და მეტად უნდა დაბეგრონ საბოლოო ჯამში მე მაინც უფრო populism gonia, radgan es gadazqotileba upro politikur populisturia vidre ekonomikur fiskaluri. Varmeguleba ojakhi romosats sabanko krediti ar kondes, autsileblat unda ikos gansazruli khomari mokmedebs aes gazda gadasakhabis tvat am shemtkhovashi kreditorebze da im adamianebze visats krediti ak bankis. Es ari ert-erti qolaze mnishnelovani da mtkivneuli sakitkhi. Bankebistvis mogebis gadasakhadis 15-dan 20%-amde gazrdashi iuristebi kanontan sheusabamobas da diskriminatsiul midgomas khedaven. Amboben rom khelisupleba sabanko sektoristvis dabegrus egret zodebul estonul modelze uaris tkmit da amas damatebuli gadasakhadis gazrdit sakutar pirobas arghobs. Mtavroba sakutar reformaze ambobs uars. Uars ambobs aratanastori midgomit tan საფინანსო სექტორიდან გამოგალიჯილად წარმოადგენს მხოლოდ საბანკო სექტორს და მას უწესებს მაღალ გადასახადს უზრდის გადასახადს ისე რომ კომუნიკაციაც კი არ ყოფილა მათთან და არც წარმოუდგენია სოლიდური პროფესიული დასაბუთება თუ რატომ უნდა გაიზარდოს საბანკო სისტემის დასჯა იმის გამო რომ ფული აქვს მიუღებლად მიაჩნიათ ეკონომიკის ექსპერტებს ამბობენ რომ გადასახადის უაპელაციო ზრდა პოტენციური ინვესტორებისთვის ნეგატიური გზავნილია და ეკონომიკის შენელების წინაპირობა ამის საპირწონედ სპეციალისტები ხელისუფლებას საბიუჯეტო მადის მოთოკას ურჩევენ როცა ფაქტობრივად სიგნალი მთავრობიდან მოდის რომ მიდრეკილება მთავრობის არის უფრო მეტი ფლანგვისკენ უფრო მეტი ხარჯებისკენ და უფრო მეტი გადასახადებისკენ ეს რა თქმა უნდა ვერ წაახალისებს ეკონომიკურ ზრდას ინვესტიციების მოზიდვას და განვითარებას ინვესტორებისთვის იმის თქმა რომ რადგან ამ სექტორში ბევრი მოგებაა მე გავზრდი გადასახადებს რომ თქვენ შეგიმციროთ შესაბამისად ინვესტიციის უკუგება ბუნებრივია უკურეაქციას გამოიწვევს და გააუარესებს საინვესტიციო გარემოსაც გააუარესებს ინვესტორების ქცევასაც პრემიერის ინიციატივა ახლა საკანონმდებლო დოკუმენტის სახე უნდა მიიღოს და პარლამენტში დასამტკიცებლად გადაიგზავნოს. სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა, რა სურს რეალურად ირაკლი ღარიბაშვილს და დაიჯება თუ არა საბანკო სექტორი გადასახადის ზრდით.